Георги Мтацминдалис сахелобис, саеклесио галобис умаглеси саставлеблис студентебма, куштамтавребулебма да профессорма саставлеблебма, сакартвелоши визитат опи умаглеси ганатлебис харисхис узрунмелкопис европули ассоциациис цармомадгенлебс умасбинзлес. Стумребис ветицховлис сапатриарко таджарши имкопебоднен. Мат цинаше сагалоблебита да свадасхва симгерит царстга Мтацминдис цминда мама Давид Гараджалис сахелобис таджрис мгалобел мумгералта гунди, ромлис шемадгенлобаши Георги Мтацминдалис сахелобис, саеклесио галобис, умаглеси саставлеблис студентеби да курсдамтавребулеби ариан. Ахсанишнавия, ром мама Давидис таджрис мгалобел момгералта гунди фонд ქართული галобис мхардаჭერით ჩამოყალიბდა. Гундис хелмзгонелма Шота Рамишвилма стумребс галобис университетиса да амаве умаглес саставлебелши мимдинаре саставло процессис шесахеб информация миацода. Гонисциебас умаглеси ганатлебис харисхис узрунмелкопис европули ассоциациис цармомадгенлеби Георги Мтацминдалис сахелобис саеклесио галобис умаглеси саставлеблис администрациис хелмзгонели Нана Готуа. Амаве саставло дацесебулебис декани Тамар Чхейдзе, профессор маставлеблеби да сакартвелос ганатлебиса да мецниерების саминистро წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Შეგახსენებთ, რომ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის ორგანიზებით თბილისში უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის ევროპული ასოციაციის წევრობის ყოველწლიური საერთაშორისო ფორუმი გაიმართა. Სწორედ აღნიშნული ინიციატივის ფარგლებში უცხოელ სტუმრებს ქართული ტრადიციული მუსიკა გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტებმა და კურსდამთავრებულებმა გააცნეს. Ძალიან იშვიათია, რომ უცხოელი სტუმარი არ ახფთოვანდეს ქართული ტრადიციული მუსიკის ნიმუშების მოსმენისას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი ღონისძიების ფარგლებში სტუმრების დახვედრა. ეს სტუმრები გახლავთ უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის ევროპული საბჭოს წარმომადგენლები, მათი თავმჯდომარე, რომლებიც საქართველოში ჩატარებული საერთაშორისო ფორუმის ფარგლებში სტუმრობდნენ ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრს. Ჩვენი ტრადიციის კულტურის გაცნობა იყო ამ პროგრამის შემადგენელი ნაწილი და ჩვენთვის არის ძალიან დიდი პატივი, რომ ჩვენი უნივერსიტეტი შერჩეული იქნა ჩვენი სტუმრებისთვის ქართული ტრადიციული მუსიკის გაცნობის თვალსაზრისით და ჩვენ ძალიან დიდ პასუხისგებლობას გრძნობდით და ისიც უნდა ითქვას, რომ არის ძალიან ნიშანდობლივი, რომ ჩვენ ამჟამად ემზადებით რთულ პროცესში ვიმყოფებით, ემზადებით ავტორიზაციისთვის და სწორედ ჩვენი პრაქტიკულად ჩვენი უნივერსიტეტის საქმიანობის შედეგები, ჩვენი სწავლის შედეგები ჩვენ დღეს წარმოვაჩინეთ აი ამ ჩვენი კურსდამთავრებულების და ამჟამინდელი სტუდენტების შესრულებით, რომელთან დაკავშირებითაც გამოითქვა აღფრთოვანება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. დღეს უმასპინძლეთ უმაღლეს ხარისხის განათლების ევროპულ ასოციაციის წევრებს და მამა დავითის ტაძრის მგალობელ მომღერალთა გუნდმა შევასრულეთ რამოდენიმე საგალობელი და რამოდენიმე სიმღერა. ჩვენთვის სასიხაროლოა, რომ მამა დავითის ტაძრის მგალობელ მომღერალთა გუნდი ჩამოყალიბდა ფონდი ქართული გალობის მხარდაჭერით და უკვე ორი წელია, რაც აქტიურად მონაწილეობს სხვადასხვა ფესტივალებში თუ კონცერტებში. ჩვენი კოლეგები მთელი ევროპიდან და ცენტრალური აზიიდან სტუმრობდნენ თბილის, რათა უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის ევროპული ასოციაციის წევრების ყოველწლიურ საერთაშორისო ფორუმს დასწრებოდნენ. ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვან თემებზე, რომლებიც უმაღლესი სასწავლებლების ხარისხს ეხება. აღნიშნული მიმართულებით მხარეებმა ერთმანეთს თავიანთი გამოცდილება გაუზიარეს და ერთობლივ სამომავლო გეგმებზეც ისაუბრეს. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ქართული სტუმართმოყვარეობა და კულტურა. ჩემთვის დიდი პატივია, რომ ვიმყოფები ამ შესანიშნავ ისტორიულ ადგილზე და მოხიბლული ვარ ქართული ნიჭითა და შემოქმედებითობით.
Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აქ ვიმყოფები და ეს ნამდვილად განსაკუთრებული ადგილია, ქრისტიანობის სიმბოლო. Აქ მართლაც საოცარი გარემოა. ქართველ მეფეთა საფლავები, მოჩანს უძველესი ტაძრები. Ეს ვიზიტი ჩემთვის გამორჩეულია, რადგან საქართველოში ჩემს შვილთან ერთად ვიმყოფები. ქართველებსა და გერმანელებს ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს. შესაბამისად, ორივე მხრიდან თანამშრომლობის ინტერესიც დიდია. Შეგახსენებთ, რომ გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლესი სასწავლებელი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით 2006 წელს დაარსდა. აღნიშნული ინიციატივის განხორციელებას მხარი დაუჭირა ბიზნესმენმა და მეცენატმა ივანე ჩხარტიშვილმა, რომლის მიერ დაფუძნებული საქველმოქმედო ფონდი ქართული გალობა დღესაც უნივერსიტეტის ძირითადი დონორი და თანამდგომია.